საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება დღეს თავარ ბიზნეს და ეკონომიკურ ამბებს მე ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გადასმით. საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეჩერებულია. ევროკავშირმა საქართველოს თავდაცვის ძალებისთვის განკუთვნილი 30 მილიონი ევრო გაყიდა. ამის შესახებ დღეს ევროკავშირის ელჩმა საქართველოში პაველ ჰერჩინსკიმ განაცხადა, როგორც ელჩმა აღნიშნა, ევროკავშირის ქვეყნების ლიდერებისთვის გაურკვეველია მოქმედი ხელისუფლების განზრახვა და უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი. ანტიდასავლური რიტორიკა კი შეუთავსებელია გაწევრიანების მიზანთან. პაველ ჰერჩინსკის თქმით, ევროკავშირის მხრიდან საქართველოს მთავრობის მიმართ პირდაპირი დახმარება ეტაპობრივად შემცირდება. ნუცა ჟუბაშვილმა მოისმინა ევროკავშირის ელჩის გზავნილები და შეფასებები. ეხლა ის გვერდება პირდაპირ ეთერში თემის დეტალებით, თუმცა გისმით. ანუკა, მოგესალმები. თუ მთავრობა კურს არ შეიცვლის, საქართველო ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე წინ ვერ წავა. ევროკავშირის ეს მთავარი გზავნილი პაველ ჰერჩინსკიმ დღეს კიდევ ერთხელ გააჟღერა და დიპლომატიური, თუმცა მკაფიო ენით თქვა, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ აკარონის პირობებში საქართველო ევროპულ გზაზე წინსვლას ვერ გააგრძელებს. ელჩმა დღეს მკაფიოდ განმარტა, რომ 27 ივნის ევროკავშირის ლიდერების მიერ მიღებული გადაწყვეტილების თანახმად საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეჩერებულია და გაურკვეველია იქნება თუ არა ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის გაფართოების შემდეგი დიდი ტალღის ნაწილი. პაველ ჰერჩინსკიმ ასევე შეგვახსენა ისიც, რომ მეგრე წოდებული რუსული კანონის მიღების გამო საქართველო ისეთ კონკრეტულ შედეგებსაც უნდა ელოდეს, როგორიცაა ევროკავშირიდან მთავრობის მიმართ პირდაპირი დახმარების ეტაპობრივად შემცირდება. ამის კონკრეტული მაგალითი უკვე გვაქვს. ევროკავშირმა საქართველოს თავდაცვის ძალებისთვის განკუთვნილი დახმარება 30 მილიონი ევრო უკვე ყინა, თუმცა ეს მხოლოდ დასაწყისია. ევროკავშირის ლიდერებისთვის გაურკვეველია საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების განზრახვა. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი აშკარად უკუსლოა 9 ნაბიჯისგან. ასევე ანტიდასავლური, ანტიევროპული რიტორიკა სრულად შეუთავსებელია ევროკავშირში გაწევრიანების გაცხადებულ მიზანთან. სამწუხაროდ, ამ დროისთვის საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება შეჩერებულია. ეს ნამდვილად სამწუხარო და გულსადგენია. ამ დროისთვის ფული, რომლის გადარისხვასაც გეგმავდით საქართველოს თავდაცვის სამინისტროსთვის და რომელიც 30 მილიონ ევრო შეადგენს, გაყენულია. ეს არის მხოლოდ პირველი ნაბიჯი, იქნება სხვა ნაბიჯებიც. ჩვენი პირდაპირი მხარდაჭერა საქართველოს მთავრობის მიმართ შეიზღუდება. ეს განცხადებები ევროკავშირის ელჩმა საერთაშორისო დღეს გამართულ საერთაშორისო კონფერენციაზე გააკეთა, რომელიც ევროკავშირის გაფართოებას და ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნებისთვის გადასადგმელ ნაბიჯებს ეხებოდა. კონფერენციაზე მკაფიოდ აღინიშნა, რომ რუსული კანონის მიღების პირობებში საქართველომ მკვეთრად ჩამორჩება ევროკავშირის წევრობის კანდიდატ სხვა ქვეყნებს. ევროკავშირთან გაყენული ურთიერთობები საქართველოსთვის წინსვლის შეჩერებას ნიშნავს, ასე აფასებენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და მკვლევარები მიმდინარე პროცესებს და მიიჩნევენ, რომ ევროკავშირის მხრიდან საქართველოსთან პარტნიორობის შემცირებას ქვეყნის ეკონომიკაზე უარყოფითი გავლენა ექნება. შეერთებული შტატები და ევროკავშირი ორივე ასრულებს თავის სიტყვას, მათ თქვეს, რომ აისახება ეს ურთიერთობებზე და თუ ურთიერთობებზე აისახება, შესაბამისად დაფინანსება შემცირდება. ქვეყნის სანდოობა, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშნის ქვეშ დგება, როდესაც ევროკავშირი და შეერთებული შტატები, ეს უდიდესი პოლიტიკური და ეკონომიკური აქტორები, საქართველოს ვთქვათ, უყურებენ უკვე სხვანაირად, აკრიტიკებენ, მასთან პარტნიორობას ამცირებენ და შესაბამისად ეს იძლევა ისეთ სიგნალს, რომ საქართველოში შეიძლება რეფორმები აღარ წავიდეს წინ და თავისთავად ეს ყველაფერი ბიზნესისთვის იქნება ცუდი სიგნალი, რომელიც შეამცირებს ინვესტიციებსაც. მათი ყოფნა საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების ხელისუფლებაში გვაშორებს ჩვენ ყველა იმ სარგებელს, რომელიც ამ ქვეყანამ უნდა მიიღოს ევროკავშირთან ურთიერთობით, იმიტომ რომ ეს გახლავთ სიგნალი, გაყინული ურთიერთობები ევროკავშირთან გახლავთ სიგნალი იმისა, რომ ამ ქვეყანაში არ იქნება პირდაპირი უცხოური ინვესტიციები, არ შეიქმნება ახალი სამუშაო ადგილები, არ გაიზრდება საქართველოს მოსახლეობის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, წინსვლა და განვითარება და თითოეული ეს ჩვენი მოქალაქეები, ყველანი ჩვენ დავკარგავთ იმ შესაძლებლობას, რასაც ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ჩვენი გაწევრიანება ჰქვია.
ვიმედოვნებ 26 ოქტომბერს ქართველების წორ არჩევანს გააკეთებენ და მომავალი ხელისუფლება ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მძიმე შრომას განაახლებს. ეს კიდევ ერთი გზავნილია, რომელიც დღეს ჩვენ პავლ ჰერშისკისგან მოვისმინეთ, რომ შევაჯამოთ დღევანდელი განცხადებები ევროკავშირისგან. კიდევ ერთი მკაფიო სიგნალი და გაფრთხილება მიიღოს საქართველოს ხელისუფლებამ რუსულ კანონთან და ანტიდასავლურ რიტორიკასთან მიმართებაში. მეორე მხრივ კი სიგნალი ქართულმა ხალხმაც მიიღო, რომლის არჩევანზეც ახლა დამოკიდებული რამდენად სწრაფად დაბრუნდება ჩვენი ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანების პროცესთან. მადლობა ნუცა. ეს ნუცა შუბაშვილი იყო, რომელმაც ევროკავშირის ელჩის გზავნილები გაგვასნა. ჩვენ კი ვაგრძელებთ გამოშვებას. 2030 წლისთვის ელექტროენერგიის მიმართულებით მიღწეული იქნება ნულოვანი იმპორტ დამოკიდებულება. ამის შესახებ საუბარია საქართველოს ენერგეტიკული პოლიტიკის დოკუმენტში, რომლის საბოლოო ვერსია რამდენიმე დღის წინ საკანონმდებლო მაცნეზე გამოქვეყნდა. დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ 2030 წლისთვის გათვალისწინებულია დამატებით 430 მეგავატი მარეგულირებელი და 137 მეგავატი სიმძლავრის მოდინებაზე მომუშავე ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა ჯამში 667 მეგავატი, 730 მეგავატი ქარისადგურების და 547 მეგავატი მზის ელექტროსადგურების ექსპლუატაციაში შესვლა. დოკუმენტის ავტორები აცხადებენ, რომ ჰიდრორესურსების სეზონურობიდან გამომდინარე გაზაფხულის რამდენიმე თვის განმავლობაში შესაძლებელია ჭარბი ელექტროენერგიის ექსპორტირება. 2030 წელს შესაძლებელია დაახლოებით 1000 გიგავატ-საათი ელექტროენერგიის ექსპორტი, 2040 წელს ეს კიდევ 300 გიგავატ-საათით გაიზრდება, ხოლო 2050 წელს ზრდა 900 გიგავატ-საათი იქნება. ამის პარალელურად დიდი გენერაციის ჰიდროობიექტების მშენებლობა ქვეყანაში შეჩერებულია, რასაც საქართველოს განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი მაია მელიქიძე პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტს უკავშირებს. ყველაზე დიდი გამოწვევა ჰესების მშენებლობასთან მიმართებაში არის ადგილობრივი მოსახლეობიდან წამოსული პროტესტი. 30 წელია, რაც მიმდინარეობს ჰესების წინააღმდეგ პრინციპში პროპაგანდა, ნეგატიური ხასიათის პროპაგანდა, რამაც ისავალალო შედეგი დააყენა, რომლის წინაშეც ახლა ჩვენ ვართ. რა თქმა უნდა, მხარდაჭერა აქვს მცირე და საშუალო ჰესების მშენებლობას, თუმცა ეს საკმარისი არ არის იმისათვის, რომ დავაკმაყოფილოთ ქვეყანაში არსებული მოხმარება. არა მხოლოდ მოხმარება, არამედ ჩვენ ვსაუბრობთ ექსპორტზე. მაშინ, როდესაც ჩვენი ქვეყანა შესაძლოა გახდეს ძალიან ძლიერი ექსპორტიორი თურქეთთან მიმართებაში, სომხეთთან მიმართებაში და 2030 წლიდან უკვე ევროპის ქვეყნებთან მიმართებაში, ნამდვილად დასანანია, რომ ამხელა წინააღმდეგობა ხდება ელექტროენერგიის გენერაციის ობიექტების მშენებლობას. ქვეყანაში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობის პროცესში არსებულ გამოწვევებზე და ზოგადად ამ სახის გენერაციის ობიექტების მნიშვნელობაზე გასული კვირის ბოლოს ენერგეტიკულ ფორუმზე პანელური დისკუსიაც გაიმართა, რომლის ერთ-ერთი სპიკერი აჭარის წყალი ჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორიც იყო. როგორც ის ამბობს, სექტორში მნიშვნელოვანი რეფორმები მიმდინარეობს, რომლის მიზანიც არსებული სიმძლავრეების გაზრდაა. მოვისმინეთ სექტორში არსებულ რეფორმებზე და სიახლეებზე ინფორმაცია, რომ არსებული სიმძლავრეების გაზრდა მოხდეს. ადგილზე ყველა მხარე იყო ჩართული, როგორც კერძო სექტორი, ისე სახელმწიფო უწყებები და მარეგულირებლები. ბევრი სტრუქტურული გადაწყვეტილება მიიღება ქვეყანაში, რომ მოხდეს სიმძლავრეების გაზრდა. ხდება მოთხოვნის ზრდა, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა განვითარებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ძალიან დიდი ჰიდროპოტენციალი აქვს, ჯერ კიდევ არის რესურსი ათვისებისთვის. ეს ათვისებელი ნაწილი იმდენივე რამდენიც ამ ეტაპზე არის ათვისებული. ასევე დამატებით მშველად გამოწვევებზე, რომელიც ძირითადად უკავშირდება ხანგრძლივ ვადებს, ნებართვებს სოციალურ საკითხებს. ფორუმი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რადგან ყველას ხმა ისმოდა ამ საკითხების განხილვაში. რამდენად მიღწევადია სახელმწიფო ენერგეტიკული პოლიტიკის დოკუმენტით დასახული მაჩვენებლები, სად გვაქვს დღეს მთავარი პრობლემა და რა მიმართულებით არის აუცილებელი შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა? თემაზე სასაუბროდ პირდაპირ ეთერში ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე დავით ნარმანია გვერდდება. მოგესალმებით, ბატონო დავით, პირველ რიგში როგორ გესმით ჩემი ხმა? მოგესალმებით, მიესალმები ტელემაყურებლებს. ბატონო დავით, წლებია თქვენ საკვირდებით პროცესს და ჩვენ შეგვიძლია არაერთი მაგალითი მოვიყვანოთ მსხვილი ჰიდროელექტროსადგურის შეჩერებული პროექტების შესახებ. სად გვაქვს დღეს მთავარი პრობლემა და ხომ არ ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით მუშაობის სტრატეგიაა შესაძლებელი? პრობლემა ეს არის პირველ რიგში კომუნიკაცია მოსახლეობასა და ინვესტორებს შორის და მდგომარეობას ართულებს ის, რომ ზოგიერთი მარგინალური ჯგუფი არის ძალიან კატეგორიულად უარყოფითად განწყობილი, აქედან გამომდინარე ხშირად ისინი დიალოგზეც არ მოდიან ხოლმე. არის შემთხვევები, როცა
ადგილობრივი მოსახლეობა და ინვესტორი თანხმდება, როცა ინვესტორი გარკვეულ პროექტებს ახორციელებს ადგილზე, ცდილობს, რომ სოციალური ფონი, მდგომარეობა გააუმჯობესოს ადგილობრივ თემში, მაგრამ არიან ხშირ შემთხვევაში ასევე ჩასული ორგანიზაციები, რომლებიც არიან კატეგორიული მოწინააღმდეგეები ჰესების მშენებლობისა და ეს არ ეხება მხოლოდ იმ სამ მსხვილ ჰესს, რომელიც არის გაჩერებული, არის ზოგიერთ შემთხვევები, როცა საშუალო ჰესების შემთხვევაშიც ესეთი პროტესტი იყო. მცირე სადგურების მშენებლობა უფრო უწყინარ რეჟიმში მიმდინარეობს და ყოველწლიურად, როცა ჩვენ ვაქვეყნებთ წლიურ ანგარიშს, ჩანს ძალიან კარგად, იგივე თქვათ, ყოველწლიურად 7-8 სადგური იხსნება, მაგრამ ჯამში დადგმულის მძლავრე არ არის დიდი, იმიტომ რომ მხოლოდ მცირე სადგურების მშენებლობა და მისი ექსპლუატაციაში გაშვება ხდება. რაც შეეხება სხვა ტიპის სადგურებს, სხვა ტიპის სადგურები, როგორიც არის ქარის სადგურები, როგორიც არის მზის სადგურები, შედარებით ახალია, ახლა მიმდინარეობს მათი პროექტირება და შემდეგ უკვე მშენებლობის ფაზაზე გადავა, თუმცა აქ საზოგადოების პროტესტი და წინააღმდეგობა შედარებით ნაკლებია, თუმცა ამგვარი ტიპის სადგურების მშენებლობას ასევე საკმაოდ ბევრი წინამოსამზადებელი სამუშაოები უძღვის, როგორიც არის დეტალური კვლევები ერთწლიანი, ზოგიერთ შემთხვევაში უფრო მეტიც, იგივე თქვათ, მიწის საკითხების მოწესრიგება, მოგვარება, თუ სახელმწიფოსგან უნდა იყიდოს მიწა, შესაბამისი პროცედურებია, თუ კერძოსგან უნდა იყიდოს მიწა, ესეთ შემთხვევაში უნდა მოელაპარაკოს კერძოს და შეჯერდნენ ფასზე, რაც ყოველთვის შესაძლებელი არ არის, ან ძვირია როგორც წესი მიწები. აქედან გამომდინარე ეს არის თქვათ ის რიგი საკითხების, რომლებიც რჩება გამოწვევებად, თუმცა დაუძლეველი და გადაულახავი არ არის ჩემის აზრით, ამიტომ არა გარკვეული ტიპის პროექტების განვითარება მიმდინარეობს. იგივე თქვათ, ექსპლუატაციაში ეშვება ახალი სადგურები, მაგრამ ვინაიდან ჩვენი ეკონომიკა მზარდია, ეკონომიკის ზრდის ადეკვატურად ელექტროენერგიაზე მოთხოვნაც იზრდება წლიდან წლამდე, აქედან გამომდინარე ტემპი გენერაციის ობიექტებისა არის დასაჩქარებელი. ბატონ დავით, თქვენ ინვესტორი ახსენეთ ერთი მხრივ და მეორე მხრივ მოსახლეობა, თუმცა პროცესებში თავისი როლი აქვს მათ შორის სახელმწიფოსაც და თუნდაც იმ მსხვილ პროექტებთან მიმართებით, რომელიც არის შეჩერებული, ხშირად გვესმოდა შეფასებები, რომ სახელმწიფოს ჩართულობა უფრო აქტიური უნდა ყოფილიყოს. ამ ნაწილში უფრო მეტად ხომ არ უნდა გააქტიურდნენ შესაბამისი უწყებები თვითონ მოლაპარაკებების პროცესში, რომელიც მიმდინარეობს მოსახლეობასა და ინვესტორს შორის? ეს ხომარ უფრო მეტად ხომარ დაეხმარებოდა პროცესს? მსხვილი პროექტების განხორციელებაში სახელმწიფოს თანამონაწილეობა უალტერნატივოა, აუცილებელი და მნიშვნელოვანია, ვინაიდან ესეთი ტიპის ობიექტები ერთისრულ არიან სტრატეგიული ობიექტები, არიან მარეგულირებელი სადგურები, როგორც ჩვენ ენერგეტიკოსების ენაზე ვეძახით ამ ყველაფერს, ანუ სადაც შესაძლებელია, რომ წყალი დაგროვდეს და საჭიროების შემთხვევაში მოხდეს ენერგიის გამომუშავება რეგულირებით. რა თქმა უნდა, ასევე სოციალური თვალსაზრისით და დიალოგის კუთხითაც სახელმწიფოს ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესეთ შემთხვევაში მოსახლეობის წინაშე დგას არა ინვესტორი, რომელსაც მთავარი, ესე ვთქვათ, ორიენტირი მოგების მიღება აქვს, არამედ სახელმწიფო დგას, რომელსაც არ აწყობს მოსახლეობის პროტესტი, რომელსაც აწყობს, რომ შვიდად და წყნარად გაკეთდეს პროექტი, დასახლდეს მოსახლეობა და უფრო სოციალურად უზრუნველყოფილი ადგილობრივი თემი ყავდეს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, თუნდაც ნამახვანის პროექტის განხორციელებაში ჩართვასთან დაკავშირებით, არის უალტერნატივო. მათ შორის, იგივე თქვათ, მიწები, რომელიც ჰიდროსადგური მშენებლობას ჭირდება და არის სახელმწიფო საკუთრებაში, კი არ გადაეცემა საკუთრებაში ინვესტორს, არამედ სახელმწიფო შევა ამ მიწით და მიწა კვლავაც სახელმწიფო საკუთრებაში დარჩება, ანუ ქვეყნის საკუთრება იქნება. და რა თქმა უნდა, ესეთ შემთხვევაში პროტესტის ტალღა, რა თქმა უნდა, დაბლა იწევს. ასე რომ
ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი საკითხია. აი ამ პრობლემების გათვალისწინებით რამდენად არის მიღწევადი სახელმწიფოს გეგმა, რომ 2030 წლისთვის იმპორტ დამოკიდებულება ნულოვანი იყოს. გეგმა გაწერილია, ვიცით რამდენი გენერაციის ობიექტი უნდა შევიდეს ამოქმედდეს ამ პერიოდის განმავლობაში, მაგრამ აი გამოწვევების ფონზე როგორ ფიქრობთ, რამდენად არის მიღწევადი 2030 წლისთვის ეს მაჩვენებლები? ჩვენ ახსენეთ დოკუმენტი და ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, რომელიც ახლახან დამტკიცდა. მას არაერთი საჯარო განხილვა უძღოდა წინ. ეს არის კლიმატის და ენერგეტიკის ინტეგრირებული ჩარჩო გეგმა, ასევე ენერგეტიკის განვითარების სტრატეგია. მნიშვნელ დოკუმენტებში არის 2030 წლისთვის ძირითადი სამიზნე მაჩვენებლები, რომელსაც უნდა მიაღწიოს სახელმწიფომ, და მათ შორის არის ამ პერიოდისთვის ნულოვანი იმპორტ დამოკიდებულება, რაც ჩემი აზრით სავსებით მიღწევადია, იმიტომ რომ პირველი, თქვენ ცნობთ, სახელმწიფომ დაამტკიცა განახლებადიანი მწვანე ენერგიის ხელშეწყობის მექანიზმები ფასთაშორის სხვაობის კონტრაქტების სახით, სადაც ორი აუქციონი ჩატარდა და ჯამში 1000-ზე მეტი მეგავატის პროექტებია, რის ასე ვთქვათ, მშენებლობაზე სახელმწიფო მოაწერა ინვესტორებთან მემორანდუმს ხელი. მათი საკმაოდ დიდი ნაწილი არის მზის და ქარის სადგურები, სადაც რა თქმა უნდა შეფერხებები არ იქნება, ნაკლებად იქნება ყოველ შემთხვევაში. არის ასევე ჰიდრო სადგურები, რომელთა გარკვეული ნაწილიც არის შედარებით მცირე და საშუალო სადგურები, სადაც ასევე პროტესტი ნაკლები იქნება მშენებლობასთან დაკავშირებით. თუმეტეს მოითხოვება ხო გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტი, რომელიც ღია და საჯარო დოკუმენტია და ასე შემდეგ. ამიტომაც აქ უმნიშვნელოვანესი არის ის, რომ პერიოდი არის სავსებით საკმარეს იმისათვის, რომ ეს ახალი გენერაციის ობიექტები შეიქმნას და შევიდეს ექსპლუატაციაში. მეორე, ეს არის ენერგეტიკული ბირჟა. იცით ხო, რომ ჯერ სატესტო რეჟიმში გაიხსნა ენერგეტიკული ბირჟა, შემდეგ უკვე ახლა ნებაყოფლობით რეჟიმში მუშაობს 1 ივლისიდან და მომდევნო წლის 1 ივლისიდან ავარაუდებია, რომ ის სავალდებულო გახდება. ბირჟის გახსნა გულისხმობს სწორი საბაზრო სიგნალის ჩამოყალიბებას, აქედან გამომდინარე ინვესტორებს მათ შორის გენერაციის ობიექტებს ეცოდინებათ, რა არის საშუალო ფასი, რა ფასადაც ისინი მერე უკვე დაინტერესდებიან და მომავალში დამატებით ახალი გენერაციის ობიექტებს შექმნიან. და მესამე, ეს არის ის, რომ ჩვენ შავი ზღვის ქვეშა კაბელის გაკეთებით ევროპასთან პირდაპირ ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, ბმა გვექნება, ანუ ელექტროენერგიის ექსპორტის შესაძლებლობა იქნება. ამიტომაც მოლოდინი არის იმისა, რომ არა მხოლოდ ადგილობრივი მოთხოვნა დაკმაყოფილდება სულად, არამედ პირიქით დამატებით ჭარბი ენერგიაც გაჩნდება ევროპაში საექსპორტოდ. აქედან გამომდინარე უკვე მას შემდეგ, რაც ეს შავი ზღვის ქვეშა კაბელის პროექტი დაანონსდა, არაერთი ევროპელი ინვესტორიც ჩამოვიდა და დაინტერესდა საქართველოში გენერაციის ობიექტების მშენებლობით. მათ შორის ძალიან დიდი ინტერესი აქვთ მათ განსაკუთრებით მზის და ქარის ენერგიის ობიექტების მშენებლობის ნაწილში. ასე რომ ამ გარემოებების გათვალისწინებით, პლუს იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ ჩვენთან დაბალი გადასახადებია და მარტივია გადასახადების ადმინისტრების პროცედურები, იგივე თქვათ სხვა ადმინისტრაციული მექანიზმები საკმაოდ გამარტივებულია, ეს ყველაფერი ჯამში გამოიწვევს იმას, რომ ინტერესი, რომელიც ახლა არის გენერაციის ობიექტების მიმართ, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება და მეტი გენერაციის ობიექტი გვექნება ქვეყანაში. რაც ადრე დავით, შეზღუდულები ვარ დროში და მინდა მოვასწრო ბირჟა თქვენს ახსენეთ და ამ მიმართულებით შეფასებითი ნაწილია საინტერესო, რამდენად გაამართლა სატესტო რეჟიმში ბაზრის ნაწილობრივად გახსნა, სხვადასხვა შეფასებები გვესმის თემაზე, რა იკვეთება დღეს და რაიმე მექანიზმი შემუშავება ხომ არ დადგება დღის წესრიგში, ასე ვთქვათ, პროცესების უფრო მეტად გასააქტიურებლად? ბაზარი გაიხსნა ნებაყოფლობით რეჟიმში, რაც გულისხმობს იმას, რომ ერთის მხრივ გენერაციის ობიექტები ნებაყოფლობით რეგისტრირდებიან ბირჟაზე და წარადგენენ გასაყიდ ენერგიას, მეორეს მხრივ მომხმარებლებიც ასევე ნებაყოფლობით რეგისტრირდებიან და აფიქსირებენ თავიანთ მზაობას, იყიდონ ენერგია. პირველი დღეები, როცა ვაჭრობა დაიწყო და აუქციონები გაიმართა,
დაახლოებით ორთექრიანი სხვაობა იყო ყიდვა-გაყიდვის ფასს შორის, ანუ გენერაციის ობიექტებს სურდათ, რომ ენერგია გაეყიდა 14 თეთრად, ხოლო მყიდველებს ამ შემთხვევაში მსხვილ მომხმარებლებს უნდოდათ, რომ შეეძინა 12 თეთრად. თუმცა ესე გარიგება ვერ შედგა, რამაც სიგნალი მისცა ასევე ორივე მხარეს, რომ გენერაციის ობიექტი უნდა დაწიოს ფასი, თუ უნდა რომ იპოვოს მყიდველი და მყიდველმა ცოტა მაღალ ფასად ენერგიის შესყიდვის მზაობა უნდა გააცხადოს. აქედან გამომდინარე ნელ-ნელა ეს ორთეთრიანი სხვაობა მცირდება და მოთხოვნა მიწოდების მრუდები ერთმანეთს უახლოვდება, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი დღეს ისინი გადაიკვეთებიან, ანუ ეკონომისტების ენაზე რო ვთქვათ, მოთხოვნა მიწოდება ერთმანეთს გაუტოლდება და ბატონო დავით, ეს კვეთა რომ არ მოხდეს რაღაცა პერიოდი, გეგმა რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში? კვეთა თუ არ დაფიქსირდა რაღაც პერიოდი? თუ სატესტო რეჟიმში, უბრალოდ თუ ნებაყოფლობით რეჟიმში არ იქნება კვეთა და ესე გაგრძელდება, როცა ჩაირთვება სავალდებულო რეჟიმი, ეს ნიშნავს იმას, რომ აუცილებლად მოუწევს ყველა გამყიდველს ბირჟაზე ენერგიის გატანა გასაყიდად და ყველა მსხვილ მომხმარებელს მოუწევს აუცილებლად ბირჟაზე ენერგიის ყიდვა, რაც მათ იძულებულს გახდის, რომ შესაბამისად გაყიდონ და იყიდონ ენერგია. მადლობა, ძალიან დიდი საინტერესო აქცენტებით. რომ მანამდე ნებაყოფლობით რეჟიმშიც მოხდება არაერთი გარიგება. მადლობა ძალიან დიდი, ბატონ დავით. ჩვენი სტუმარი იყო ცემეკის თავმჯდომარე დავით ნარმანია. საქმის კურსი 15:30-დან 20:00-ამდე ამით დასრულებულია. განახლებული ინფორმაციით 17:40-დან 40:00-ამდე დაგეგმოთ.